მართალია, ადამიანებს მოგვეცა თავისუფლება, ყველაფერი შეგვიძლია გავაკეთოთ, მაგრამ ყველაფერი ჩვენთვის სასარგებლო არ არის. და შენ რომ გგონია რომ საკუთარი თავი გეკუთვნის შენ და როგორც გინდა ისე მოექცევი, რომელ პირუტყვსაც გინდა იმ პირუტყვს დაამსგავსებ, სინამდვილეში ამის უფლება შენ არა გაქვს. შენ შეგიძლია გააკეთო ეს, ეგ არის თავისუფლება, მაგრამ უფლება არ გაქვს როგორც ადამიანს, გესმის? იმიტომ რომ ძალიან დიდი სასყიდელი გადაიხადა შენში უფალმა. შენში მოკვდა, რომ შენ გამართლებულიყავი. ამ ვალდებულებით ვართ ჩვენ დატვირთულნი და ეს ვალდებულებაა, რომ ჩვენ უნდა ვჭვრეტდეთ ღმერთს, ჩვენ უნდა ვსაუბრობდეთ ღმერთთან, გვქონდეს მასთან ურთიერთობა და ჩვენ ისე უნდა ვცხოვრობდეთ და ისე ვმოქმედებდეთ, ისე ვუყურებდეთ, ისე გვიყვარდეს, ისე ვაფასებდეთ, როგორც ქრისტე. ანუ როგორც იესო ქრისტე ცხოვრობდა ამ სამყაროში.